Kutu prensipi romelis turma didgorobas ganasakhirebs ukve Wikipediashia shetanili. Elektronul entsiklopediashi Saakashvilis nazrevi isia chatsreli titkos odidganve didgoroba am khut prinsips ephuznaboda. Mat choris aris gamarjoba romelis prezidentis sitqobit nebismier fasada amosapoobeli. Arts Saakashvilis da arts misi gundis tsarobs jer ar daukonkretebiat ra aris mati gamarjobis fasi da amartlebs tu ara mizani qolanair sashualebas. Tumtsa bolo dgheobis ritorika bevr ameze metqolebs. Meti sakme ara maks. Oktoberi tavdatsvistvisa. Gamarjoba nebismier Pasetes Sakartvelos prezidentis bolo mesijebia. Kartul Wikipediashi akhali chanatsari gachinda. Didgorobis ganmartebas prezidentis khuti printsipi daemada. დღესასწაული განასახიერებს ხუთ პრინციპს: ერთიანობას, თავისუფლების მოყვარეობასა და შეუპოვრობას, აღმშენებლობას, რეფორმებსა და გამარჯვებას, რომელიც ნებისმიერ ფასად უნდა მოიპოვოს ქვეყანამ. მეხუთე პრინციპი. ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაში არ უნდა გამოგვიყონონ. İmdeni Davit'i de ayıp Şöyle dinkoli, kina uçinari. Ola Fris Pasad, Musab Oybeli Gamarjoba, Mikhail Saakashvili'si Didgoro Bazenat Kvami, Mekhute da Qvelaze Orazrovani prinsipi aghmochinda. Arts prezidents da arts misi gundis tsevrebs ar daukonkretebiat, rogoria Ola Fris Pasad mopovebuli Gamarjoba da ra igulisqmeba qvelaperši. Prezidentma გუშინ გამოსვლაში ჩამოაყალიბა თავისი პრინციპები თუ როგორ უნდა განვითარდეს და საერთოდ უნდა განვითარდეს საქართველოს არის ნახეთ კიდევ ერთხელ პრეზიდენტის გამოსვლა გამარჯობა ნებისმიერ ფაზაზე ნახეთ კიდევ ერთხელ პრეზიდენტის გამოსვლა პირველი 4 ეს არის რო იყვნენ აი წყალი ისე ტყვილანათქვამი რაც სიტყვის მასალად რაც შეეხება მეხუთე პრინციპს გამარჯობა რომელიც თურმე ნებისმიერ ფაზად უნდა მოიპოვოთ ეს მე ვიტყოდი არის წამოწდენი ეს არის ეს რეალური სულები რაც ამ ადამიანს უნდა ყველაფრის ფასად გამარჯვებისკენ სწრაფვა პოლიტოლოგ რამაზ საყვარელიძეს მეოცე საუკუნეში მსგავსი სურვილებით გამორჩეულ მმართველებს ახსენებს. გამარჯვება ყველაფრის ფასად პრაქტიკულად ყველა იმ ხელისუფალს ახასიათებს, რომლებიც ადამიანებს სამოფარებული იბრძოდა. გავიხსენოთ პატარა ბავშვების შესწირა თავის გამარჯვებას ფაქტიურად ადოლფ ჰიტლერმა. Როცა მორალს წირავ მიზნისათვის, იქ არის რომ მიზანი ამართლებს საშუალებას. მიზანი ამართლებს საშუალებას. ეს ფრაზა რენესანსის ეპოქაში მოღვაწე იტალიელ მოაზროვნეს ნიკოლო მაკიაველს ეკუთვნის. ის სრულიად უგულებელ ყოფს მორალს და მართველს მოუწოდებს სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე მიზნის მისაღწევად ყველა საშუალება გამოიყენოს. მის ნაწარმოებში მართველი ვკითხულობთ. სახელმწიფოს მართვალს იმაზე მეტი საფიქრალი აქვს ვიდრე მორალურ პრინციპებზე ზრუნვა. პოლიტიკაში ზნეობრივი ნორმები და მორალი სახელმწიფო ინტერესებს ემორჩილება. მორალით სარგებლობა პოლიტიკაში უპასუხისმგებლობის ტოლფასია.